შემდეგი მონაწილე, ხოთ მივესალმოთ, იოსებ ძახაშვილი, აპლოდისმენტები. გამარჯობა იოსებ. მინდა აღნიშნო ისე იოსებ, შენც მადლობა გითხრა და დანარჩენ ახალგაზრდებსაც, რომ კარგია, რომ კოტიგეტი ახალგაზრდების მეტია. ესე იგი სურვილი მეტია. მიხვდა მე მგონი ახალი თაობა. დიახ. რომ შემოქმედებითი საქმიანობა ყველაზე მომგებიანია. ფინანსურათაც და ცხოვრების ხარისხის ფაზაზე. უფრო გაბედნიერებს. საინტერესო. დიახ. შემოქმედებაში მოიფიქროთ ბედნიერი ხარ უფრო. იასამ, რა სამო? მე ვერ გაიგე. პაროდიებს შეერ. პაროდიებს. დიახ. იბატონო, დავიწყოთ თამარ, არაფერი შეკითხვა არ დაქვიოს. ჩემი პაროდია გააქვს. არა, ალბა და გიორგი რო არის TikTok-იდან. იბატონო. დავიწყოთ ესე, ჩავწოთ დრო. დიახ. ყურადღებით მეგობრებო, აპლოდისმენტებით იასები გააქვეოთ მანამდე. 3-2-1. როგორ ხარ გიო? არა, შევისა ჩემა, წამართიეთ, кайხინ, კალი, კარგი მწვადები, არგინ და გიო. წუხალცის მარში ძროხა ვიგიხილე კაკოცი აღარ გამომეღვიძა მესაწყა და ხელში შემოჩა ვირიო ახლადელი კოკოები მომდა მოდა დადიან მოკლე კაბების იკრავერ კიბეზე ვერადია კაბა ეჩეჩება ფეხებში მაცივარ რო შენ და თქვა კაცივარ რო გამარჯობა ძროხადებინო კარგი ძროხადებილის რატო მეძახიმე ხო წითელი კოდა წითელი კოდი მახურავს წითელი ლიფი მაცივე ფეხსაცმელებით ვერ მომდივარ მართლა რა დებილი მასა ვიქიო სანები ქორწილში არიან კაცები იწყებენ სიმღერებს ვისია ვისია ქალი და ერთი სვანი წამოდგებია და უყურებს ახლა არკები მეუდაცა დედას დედაც თუ ოდეს რომ მოგენატროთ ეგერ მანე შენთან გულში აღარ არის დარდო ჩემო კარტოკა აგერავა ფესკორზე ყველებებია დაწუნებული ომაში რომ ამ ქვეყნალ ყველაზე იმ შემაშები ადამიანი მიში შულიშვილი არიან აგი ბაბაქსი ბერძი ოქოჩმა ყურონა სარგეცია ოქოჩმა სტოპ იოსებ, მე ერთ რაღაცას ვერ მიხვდი. ფანტასტიკურად ჩაერთიე დროში იოსებ. წავაკე. მე ერთ რაღაცას ვერ მიხვდი. ეს მთლიანად იყო ერთი ხუმრობა. ლექსი იყო. დიახ. რაღაცა ენის გასატეხი იყო თუ ვერ მიხვდი. ანუ აი რა იყო? ჟანს ვერ მიხვდი. რა ფორმა იყო? ანუ მიშა საინტერესებს სად დაიწყო და სად დასრულდა? სად დაიწყო ხუმრობა, სად დამთავრდა? ან რა იყო? რა ფორმის მონოლოგი? ჩვენ შემიძლია შემდეგ ერთი წუთი ჩავხტოთ და კიდევ ერთხელ ჩავიკითხოთ. იქნება გამოიტანოთ ასე რა იყო ეს ხუმრობა ერთად იყო მთლიანად ერთი ხუმრობა თუ აა ნახევარი იმიტომ რომ არც არ იყო მძიმე და წერტილი დასმული არც ამოსუნთქვა გააკეთე პირდაპირ დაიწყე და დაამთავრე და თავიდან რეპი მეგონა მე მიხვდი რომ რაღაც სხვადასხვა ხუმრობები იყო მე მგონი აქ დაუშვით შეცდომა დიახ იბატონ თუ რაღაცას რო ამბობ უნდა გავიგოთ ხუმრობაც რო არ იყოს მე ვფიქრობ იოსებს კონდა რაღაც ხუმრობები ამათ გაის რო გაგვეგო იმ ხუმრობას ჩამოგავიდი რომელიღაც აღმოჩნდებოდა რა თქმა უნდა ხუმრობა და ჩვენ ჟიურის წევრებსაც გაეცინებოდა. ნუ სამწუხაროდ ისე მოხდა რომ სტრატეგია ვერ შეიმუშავა ამ შემთხვევაში იოსე, მაგრამ გაითვალისწინე რაც გითხრა მიშა. შემდეგ მოსვლაზე აუცილებლად შენ უნდა გაგვაგებინო ხუმრობები და გააგებინო ჟიურის წევრებს ხუმრობები რომ ამაზე გაიცინონ და რა თქმა უნდა ფულიც მოიგო. ეს არის მარტივი პრინციპი, ამიტომ გული არ დაგწყდეს, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორისგან მზესუმზირა მარტინისგან გარდაცემთ გასუზირებთ მადლობას გეთქვით აპლოდისმენტებს დარბაზიდან და გაგაცილებთ ასევე ღიერო განწყობაზე რომ გული არ დაგწყდეს. ნახავდის მადლობ დღეს მე დამარცხდი, იმიტომ რომ არ ქონდა კარგი ხუმრობები და გამომალ მე შემდეგში.